Ბოლნისის მუნიციპალიტეტის 4 საბავშვო ბაღში საღმრთო პროცესი ჯერ არ განახლებულა. ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ ახალი სასწავლო წლის დაწყება დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის დასრულდება სარემონტო სამუშაოები. ქალაქ ბოლნისის ნომერ 1, ნომერ 6-ზე, დაბა თამარისისა და სოფელ ქოშის საბავშვო ბაღებში. ინფრასტრუქტურის სამსახურში განაცხადეს, რომ ქალაქის 6-ზე ბაღში სამუშაოები უკვე დასრულებულია და ობიექტი ჩაბარებულია. აქ სამუშაოები სამშენებლო კომპანია შეპესე მეტმა შეასრულა, რომლის ღირებულება 29.891 ლარია. შენობა სრული რეაბილიტაციას ჩაუტარდა. შეიცვალა სახურავი, კარფანჯრები, დამონტაჟდა გათბობის სისტემა, მოწესრიგდა გარე პერიმეტრი. ამ დროისთვის თანამშრომლები ეზოს სამშენებლო მასალის ნარჩენებისაგან ასუფთავებენ. ბაღის მენეჯერი შესრულებული სამუშაობით კმაყოფილია და ამბობს, რომ პატარებისთვის ყველა პირობაა შექმნილი, რათა კომფორტულ თანამედროვე გარემოში შეძლონ დღის გატარება. არ იყო კიბეები, ყველაფერი თვითონვე სამუშაოს შემსრულებელმა შეასრულა უსასყიდლოდ თავისი ხარჯებით. საფეხურებიც გამოცვალა. ზევიდან საფეხურებზე, როგორც ხედავთ, ხაოიანი, ანუ არამოცურავე მეტლახი არის დაგებული. თუ საბავშვო ბაღში ბავშვებს საჭირო შესაბამისი მათი მოთხოვნილებიდან, მათი ჯანმრთელობის დაცვიდან, მათი აღზრდილობითი და სწავლებითი ფუნქციებიდან გამომდინარე, არ ექნებათ სათანადო ფიზიკური გარემო შექმნილი, ვერანაირ შედეგზე ჩვენ ვერ შევჯერდებით. განსხვავებით წინა შემთხვევისა, ნომერ 1 საბავშვო ბაღში სარემონტო სამუშაოები ამდრომდე მიმდინარეობს. მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ნომერ 1 და დაბა თამარისის საბავშვო ბაღების რეაბილიტაციას შეპესე მშენებელი პლიუსი ახორციელებს და მათ ობიექტების ჩასაბარებლად ვადა 4 სექტემბერს გაუვიდა. და საბოლოოდ 20 სექტემბრამდე მიეცათ სამუშაოების დასასრულებლად ბოლოვადა. ამ სამშენებლოსთან ხელმძღვანელობას პრეტენზიები მშენებლობის ხარესთან დაკავშირებითაც ჰქონდათ, რის გამოც მითითებები მიიღეს, თუ საბოლოო ვადისათვის არ მოხდება ობიექტის ჩაბარება და ხარვეზების გასწორება, მუნიციპალიტეტში ფიქრობენ, რომ მშენებელი შავ სიაში მოხდება. ნომერ 1 ბაღის რეაბილიტაციის ღირებულება 229.898 ლარია, ხოლო დაბა თამარისის 284.98 ლარი. ქალაქ ბოლნისის პირველი ბაღი და დაბა თამარისის ბაღი ერთი დაიგებ შენებლის მიერა, ტენდერში გამარჯვებულ შენებლის მიერა განხორციელებული ეს ობიექტი 4 სექტემბერს დაუსრულდა ხელშეკრულების შესრულების ვადა, არ ქონა ობიექტი დასრულებული და გადაცემული არის საჯარიმო სანქციებზე. გამაფრთხილებელი წერილი აქვს გაგზავნილი 20 სექტემბრისთვის, რომ მოხდეს ობიექტის დასრულება. იმ შემთხვევაში, თუ ამ ვადაში არ განხორციელდა ობიექტის სრულფასოვნად დასრულება, მუნიციპალიტეტი უფლებამოსილებას იტოვებს გაუქმოს ხელშეკრულება და მშენებელი გადაეცეს ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, რომ ტენდერებში მონაწილეობის უფლება ჩამოერთვას. შეპესე მშენებელ პლიუში კი ამბობენ, რომ მაქსიმალურად სრული დატვირთვით მუშაობენ, რათა 20 სექტემბერს ობიექტის სრულფასოვნად ჩააბარონ. აქაც შენობა სრული რეაბილიტაციას ჩაუტარდა. შეიცვალა კარფანჯრები, მიმდინარეობს ეზოს კეთილმოწყობა. ოთახებში სამუშაოები თითქმის დასრულებულია. მათი განცხადებით ხარისხის გაუმჯობესებაც მოხდა, თუმცა შეფასებას სპეციალისტები გააკეთებენ. იყო შენიშვნები, რაღაც მცირედი, აღმოფხვრილია აბსოლუტურად ყველაფერი. გამოჩნდა ისეთი დეფექტები, რომელიც გაუთვალისწინებელი იყო. პროცესისთვის აუცილებლად დასრულდა. ჩვენი ძალებით უკვე დავიწყებთ დასუფთავებას და სავარაუდოდ ვეცდებით, რომ ინვენტარის შემოტანას ველოდებით, ვეცდებით, რომ 1 ოქტომბრისთვის გავხსნათ საბავშვო ბაღი. რაც შეეხება სოფელ ქვეშის საბავშვო ბაღ სამუშაოებს, აქაც შეპესე მეტრი ახორციელებს. როგორც ინფრასტრუქტურაში განაცხადეს, აღნიშნულ ბაღზე მოხდა თავიდანვე ვადის გახანგრძლივება, ვინაიდან მუშა პროცესში დამატებითი სამუშაოების ჩატარება გახდა საჭირო, რაც თავდაპირველ პროექტში არ იყო ასახული. ამ დროისთვის თითქმის სრულადაა დასრულებული ობიექტი, ჩაბარების ვადა კი 20 სექტემბერია. ამ ობიექტის ღირებულება 250.000 ლარია. ბოლნისის მუნიციპალიტეტის ბაღების რეაბილიტაცია რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით განხორციელდა.